სიუჟეტს შემოგთავაზებთ. არტ გალერია დავით ბაძაღუასა და ლუკა ახალაიას ერთობლივ გამოფენას მასპინძლობს მხატვრების შემოქმედებისა და კონკრეტულად აღნიშნული ექსპოზიციის შესახებ სიუჟეტი მარიამ ლომთათიძემ მოგვიმზადა, ვნახოთ. ცივნის არტ გალერიას ბუმადოში მხატვარ დავით ბაძაღუასა და 5 წლის მოქანდაკე ლუკა ახალაიას ნამუშევრების ერთობლივი გამოფენა გაიხსნა. იდეა დავით ბაძაღუას ეკუთვნის. თავად მხატვრის 35-მდე ფერწერული ნამუშევარი იქნება გამოფენილი ლუკა ახალაიას მინიატურულ ქანდაკებებთან ერთად. აქ მისულ დამთვალიერებელს აუცილებლად თვალში მოხვდება ფერთა სიუხვე, რომელიც ორივე ხელოვანის ნამუშევრებს ახასიათებს და ერთმანეთს ჰარმონიულად ერწყმის. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გამოფენა. არის ძალიან ფერადოვანი გამოფენა და ამავდროულად ვფიქრობ, არის ძალიან ნოსტალგიური. ზღვა მონატრება ალბათ აფხაზეთის და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ერთია. მეორე ის არის, რომ ძალიან პროფესიულ დონეზე შესრულებული, მხატვრულ დონეზე ძალიან გემოვნებით. გაბსტრაგირებული პეიზაჟები და მთლიანობაში ტოვებს იმ ენერგეტიკას, რაც სხვას გააჩნია, რაც ახალ ახალგაზრდა მხატვარს გააჩნია და ძალიან ბევრის მთქმელია. ვფიქრობ, რომ ახლო მომავალში ძალიან ძალიან მნიშვნელოვნად გაიზრდება მისი თვალთახედვა. ეს არის საკმაოდ ფერწერული და იხვეწება თანდათანობით და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საინტერესო მხატვარი არის. ორ ნაწილად არის ქალბატონ ნაანა ზალიშვილმა ასე გადაწყვიტა ამ გალერეის მენეჯერმა. არის აბსტრაქციები წარმოდგენილი და არის პეიზაჟები წარმოდგენილი ჩემს მიერ შესრულებული ბოლო 2 წლის პერიოდში. პატარა ლუკასთვის ეს გამოფენა პირველია და იგი დიდი პასუხისგებლობითა და მხელვარებით ელოდება მის გახსნას. მე ხარია, რომ ჩემი პირველი გამოფენაა და 25 ნამუშევარი მაქვს. ახალი ნამუშევრები მაქვს. 20 ცხოველები და ისეთი ფრინველები. ეგენი მაქვს ყველაზე პეორი. ძალიან საინტერესო ნიჭიერი მოქანდაკეა. შეიძლება მე უკვე თამამად შემილია მას მოქანდაკე უწოდო, იმდენად საინტერესო არა მხოლოდ ჩემთვის, არამედ ჩემი უფროსი მეგობრებისთვისაც. ბევრმა ცნობილმა მხატვარმა ნახა მისი ნამუშევრები და ერთხმად აღიარებენ, რომ არის არაჩვეულებრივად ნიჭიერი მომავალი მოქანდაკე. ხო, როგორც ფერადოვანია მისი ქანდაკებები, ასეთი ფერადოვანი ქანდაკებები უნდა დაედგეს საქართველოში. იმიტომ რომ არ გვინდა ეს ძველმოდური რაღაცები, კი გენიალური ქანდაკებები არის თბილისში, არ ვიტყოდი რომ ცუდი, არამარტო თბილისში, სხვადასხვა ქალაქში, თუმცა არა ვარ მაინც და მაინც განებივრებული, მაგრამ აი ლუკას ნამუშევრობა მომწეს იდეა, რატომაც არა, რატომ არ შეიძლება რომ ფერადი ქანდაკებები გქონდეს ქალაქში. დამთვალიერებელს 10 დღის განმავლობაში შესაძლებლობა ექნება ესტუმროს არტ გალერიას პუმადოს და დადგეს ხელოვანთა ამ ტანდემით.